BMG. შეიძლება თუ არა ფიზიკური პირებისთვის ესხების გაცემის ახალი წესები, რომელიც კომერციულ ბანკებისთვის 1 ნოემბრიდან ამოქმედება მიკროფინანსო ორგანიზაციების ასოციაციის წევრებთან შეხვედრის შემდეგ რეგულატორი გუშინ საბანკო სექტორს შეხვდა. როგორია კომერციული ბანკების პოზიცია და რას თავაზობენ ეროვნულ ბანკს? რამდენიმე წუთის წინ თელარაგელანტია საუბრა ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელ ალექსანდრე ძნელაძეს. თელარა, საღამომშვიდობის გისმენთ შენ პირდაპირ ეთერში ხარ. Piach Beka Pakti Aro Meronuli Bankis Mier, Momzadebuli Regulacie, Bimisarebi Ara, Commerciuli Bank, Bistuis, Sored Amitom Sheikh, Nasamushao, Gupi Romelmets, Momdevno, Orikuris Gan Malo, Bajunda, Imushaos, Ramdeni Metsutisin, Trentan Interview, Shi Bank, Bis Associates, Presidentis Movaleo, Bishem Sule Belmap, Irda Pirt, Qua, Romes Regulacie, Biaris, Zalian, Histi Romelitz, Tlianet, Shed Sulis, Pizikuri Birabis, Dagredite, Bis Cess, Da, Bank, Bis მიდგომა სამსაკითხთან მიმართებაში მან ისიც აღნიშნა რომ ამ რეგულაციებს გარეგნულად ბიზნესში ჩარევის ფორმაც აქვს თუმცა აძნელაძემ ისიც თქვა რომ მსგავსი რეგულაციები ევროპის სხვა ქვეყნებშიც არის მიღებული არსებული დებულება ფუნდამენტურად ცვლის ფიზიკური პირების დაკრედიტების წესს. აქედან გამომდინარე ვადებიც იყო განხილული რა ვადებში უნდა შევიდეს ეს რეგულაცია ძალაში. ასევე მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ მოლოდინები ყოფილიყო შეჯერებული ეროვნულ ბანკთან. იქიდან გამომდინარე, რომ საბანკო სექტორის მოლოდინები უკანასკნელი რედაქციით იმდებულების, რაც გვაქვს ჩვენ, გამოიწვევს საკრედიტო რესურსზე მნიშვნელოვნად ხელმისაწვდომობის მნიშვნელოვნად კლებას და ასევე სამომხმარებლო ქორწილის შემცირებას. Ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალ წესზე, სებისმიერ მომზადებულ რეგულაციაზე დღეს ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმაც. ვახტანგ ბუცხრიკიძის თქმით, მომდევნო ორი კვირის განმავლობაში მხარეები იმუშავებდნენ, რომ შეჯერდნენ საერთო პოზიციაზე. TBC ბანკის გენერალური დირექტორის პოზიციაა, რომ წლიურად საკრედიტო პორტფელი გაიზარდოს 15% ფარგლებში ახალი რეგულაციების შედეგად. ჩვენი შეთავაზება არის ლოგიკური იმასთან დაკავშირებით, რომ ზრდა უნდა იყოს ისეთი, რაც რა თქმა უნდა მისაღებია და ალბათ ჩვენ მოვიაზრებთ, რომ ზრდა უნდა იყოს საკრედიტო პორტფელის მთლიანად საბანკო სექტორში 15% ფარგლებში, ისე რომ არ მოხდეს გადახურება და ეს ლოგიკურია და ესეც უნდა იყოს და შესაბამისად ეს რეგულაციები რაც ჩემო უნდა იყოს იმის ფარგლებში, რომ ამ შეუწყოს დაახლოებით 15% საბანკო სექტორმა რომ მიაღწიოს 15%-იან ზრდას. ამ მუშაჯგუფის ფარგლებში სწორედ ამ კონკრეტიკაზე იქნება საუბარი. მთავარი მიზანი, ანუ ჩემი აზრით შეხვედრის მიზანი იყო ის, რომ საბანკო სექტორი გაიზარდოს დაახლოებით 15% ფარგლებში, რა ფარგლებში და მოხდეს რეგულაციები. საბანკო სექტორის საკრედიტო პორტფელის წლიური ზრდა აგვისტოს მონაცემებით იყო 19%, შესაბამისად, როდესაც TBC ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ მისი პოზიცია 15% ფარგლებში შენარჩუნდეს ზრდა, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საბანკო სექტორი ელოდება საკრედიტო პორტფელის ზრდის უფრო მეტად შემცირებას ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციებით. ინფორმაციისთვის შეგვიძლია მაყურებელს უთხრათ ისიც, რომ დღესდღეობით ჯამში კომერციული ბანკების მიერ გაცემულია 24 მილიარდი ლარის სესხი, საიდანაც 13 მილიარდ ლარამდე არის გაცემული ფიზიკურ პირებზე. მოკლედ დაველოდოთ, როგორ დასრულდება ორი კვირის განმავლობაში სამუშაო ჯგუფსა და რეგულატორ შორის მოლაპარაკებები და რის შემდეგაც უკვე გახდება ცნობილი საბოლოოდ რა შეცვლის ეროვნული ბანკი იმ რეგულაციებში, რომელიც კონკრეტულად ფიზიკური პირების დაკრედიტების წესს ეხება და რომელიც არის საჯარო და კომერციული ბანკებისთვის 1 ნოემბრიდან ამოქმედება. ბექა, მადლობა, ეს იყო თელარა გელანტია.